ახლა კი განვაგრძობთ გამოშვებას. გუშინ პარლამენტის შენობიდან მუშა გადმოვარდა, რომელიც მინების დაწებების სამუშაოებს ასრულებდა. მშენებარე პარლამენტის და საავადმყოფოს პრესსამახურში კი შავგულიძის ჩამოვარდნის ამბავს კატეგორიულად უარყოფდნენ, თუმცა ინფოცხლის გადამღებმა ჯგუფმა გიორგი შავგულიძესთან ინტერვიუს ჩაწერა მოახერხა. დაზარალებული ჰყვება, რომ სამუშაოებისას თოკის დამჭერ დასრიალდა და ჩამოვარდნა სწორედ ამან გამოიწვია. როგორც გაირკვა, 21 წლის გიორგი შავგულიძე კარგი მუშაობისთვის პრეზიდენტის მიერ ღირსების ორდენით არის დაჯილდოებული. ანი კალმახელიძე სამინფორმაციო სააგენტო. რა მოხდა? არ გატეხილი, იმ თუმა გასრიალდა. აჰა, ნუ შემოთოქი თუ რა? ხო, სოველი იყო საპონს მარობს და ეს საპონმა გასრიალა ბაზარზე ჩამგედი. აჰა, გასაგები. რამდენ ხშირად ხდება ეგეთი ფაქტები გენ? პირველი ფაქტი იყო ეს 2-3 თვის განმავლობაში. პასუხისმგებელი პირი მინდა, რომელიც გამესაუბრება და ამიხსნის სიტუაციას. ან რომელსაც გადმოვარდა პარლამენტიდან მუშა და რა მოხდა ზოგადად? თათბირზე არიან? ანუ ვიშეულია. ის დამთავრდება თათბირი, არ ვიცი. ბატონო, ანუ თქვენ შეგიძლია დამიდასტუროთ ინფორმაცია, რომ ეს გადმოვარდა? მე დაგიდასტურებთ, არ ვიცი. აღნიშნულია აქტიური ბაროდა შემოყვანილი პაციენტის შესახებ გრევიდან ინფორმაცია არაა.